მოგესალმებით მეგობრო, ჩემს არხსა და ჩემს შემდეგ ვიდეოში. კაჭერტის მერე გადავწყვიტეთ, რომ წამოსულყავთ ბაკურიანში, მეიდანი და ამიკო. Hello, მეგობრებო, და ნერაშუბი. Რა, მოგესალმებით ყველას. ერთი მოგესალმებით ვთქარი ხალხს. ეძინება ძალიან რა. ასე რომ ძალიან საინტერესო ამაზი კადრები გელოდებათ ბაკურიანში. ძალიან მაგარი ბლოგი გელოდებათ, ესე რომ დასალაიქებელია შეგვაუწოდო და დალაიქეთ და subscribe-ი სადმე. სადმე. Instagram-ზეც გამოყვეთ. წავედი. ჯეს ბაკურიანში ჩამოვიყვანთ, ნიჯერ სულ ახალ რაღაც სამბოღავს და ამჯერად ძალიან მოეწონა თავისი საწოლი. აი ეს ჩამოდის. და მე იწყეს ხორხვა. ჩახვიდე. დანი. მაგარი შეიძლება. მოდია. მოდია, გამოდი. სხვათვის ქსაში ეძინა ერთ ხრევ და ეხლა მგზავრობისგანაც ისეთი დაღლილია, რომ უწოს ძილი და ამასაც რომ დავაძინებს, მე ჩვენს დავისვენეთ სადაც, რომ მართლა ძალიან დავიღეთ. ანუ ამიკოს ვლოგი ვისაც გაქვთ ნანახი, ამ ადგილებსაც აკეთებს, არის სულ სხვანაირი ადგილი, ხო? ეხლა საერთოდ სხვანაირი, აი რავი, ისე იმ ადგილას თუ არც მოსულები არ უწ. სამთარში აქაურობა ყოფილა 100-ჯერ და 1000-ჯერ ლამაზი რა. ანუ მართლა წარმოუდგენელია ეს ადგილი. ანუ შეგიძლია მე კადრებად რომ დასვა? აა ეს კადრები აღარა მაქვს და შეუძლიათ ნახო ჩემი ვლოგი აქ რომ სამთარში ვარ თამაშობ. ანუ აუცილებლად ნახეთ, აი ძალიან გაუჩნდებით თქვენს. ანუ გზები თოქში სხვანაირი იყო რა, აი აქ ჩოლბროდ მანქანები ადიოდნენ და აქ ანერად ნახოთ, ახლა ჩავარდები თხრილებში დაიშლება მანქანა და მოკლედ ამოვედით ახლა ნიტარბიში. ის ადგილას სხვათვის არ მეკუნა რის მანქანა ამოვიდოდა და ან დანიმ დაიძინა მანქანაში მართალია, მაგრამ ახლა აგრძელებს ძილს კალიას ეშასაკე. გვირილმენი და გვირილბუმენი. აუ ძალიან კაი ჰაერია მართლა, აი ხივის რა დასვენება რა. ბაკურიანს გავწდით, ნიტარბისაც გავწდით და ისეთ კაი ადგილას ამოვედით დასასვენებლად. მენ აი კალიების ჭიკჭიკის მეტი არ პრიალისებს. ხოთო შეიძლება ძალიან ბევრი მწერები არიან და ნანობრო დანის კალიასკას ბადერაც მოყვა არ წამოუღეთ. აი ეს რაში უნდა გამოვიყენოთ ხოლმე ვიზახთით მაგას ესე რა. ან ძალიან მინდოდა რომ წინა ვიდეოს მსგავსი ვიდეო გადამეღო ისე ფოტოების თემაზე ბაკურიანშიც, მაგრამ არ მგონია ამ მოცადოს. მადლობა რომ ტესტავს ჩემს ათვალეს. ხოთ 4-6-ზე აქვს ამიკოს გამოცდა ფინალური. უი, მე გამოცდა მაქვს უნივერსიტეტში. 5-ზე მე. 4-მდე უნდა მოვასწროს რაღაცებს გადაღება. ეხლა მოვჩი მეც გამოცდის დაწერას. დანის ძინავს 4-ის მაცადა ეს გამოცდა და გონიწვიმოს აპირებს. და ნუ იდეაში გქონდა გეგმა რომ უნდა გასულიყავით გარეთ, მაგრამ დავლდებით ლამდის. ხო, პროსტა ხვალ გვაქვს ძალიან მაგარი ვლოგი დაგეგმილი, რომელიც ამ ვლოგის შემდეგ დაიდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისეთ მაგარ ადგილას მივდივართ, ანუ ამ ვლოგში რო ჩავსვა ძალიან გაგვეწელება. თუ მაინც წავალთ იქ. საწავლო თუ იცით, აი რა აუა თუ ჩავრჩებით. აი მოკლედაც იმ ვიდეოს. და აი რაღაცას წავუხედებს გაჩვენებთ ხვალ ესე რომ subscribe-ს დააჭირეთ დაბლა, ანუ წითელ subscribe-ს დააჭირეთ 20 20000-ზე უკვე ალბათ ამ ვლოგამდე ავალთ ან თუ არავედით. მასულები ვარ ძალიან მალე და 30000-ს მივაკუნებთ რა. მაგრამ ყველას ჭიგრები ხარ. წვიმის მიუხედავად მაინც გადავწყვიტეთ რომ გაიქს გავსულიყავით და რამე გადავგვეღო ფოტოებს და ვიდეოებს. ხო დანი. დანი. წავედი. და უკან არის ძალიან მაგარი ღრუბლები და მან წესით კაი ფოტოები უნდა გამოვიდეს. წავედი. აი ქმინა ფოტო. სად? მართლა მაგარი ნისლია და ამობა. რა შუებით? სიარული უნდა და ხელში აღარ ისმის პირი. წავედი. მომეჯახები, წადი მიდი. სხვათა შორის ბაკურიანის ხაერს ვაბრალებდი, მეთქი ამის გაგიჟება, მაგის ბრალებო, მაგრამ ხო უნდა. ანუ რაც აქ ჩამოვედი. სახში არ დაგვისწია რომ ეხო ხა და აი ხა ჭკუაზე დადი. რას აკეთებს? ნინის იძახის.
Deja modit ძალიან მაგარ ადგილას, ნუ ზამთარში მართლა ამაზი იყო ქაურბოს თქ, მაგრამ საფხუში სიმწონეში აი სულ სხვანაირი ამაზი ყოფილა და ეხა განახლებ ამ ადგილს. რა ისასწორი ბავშვს? რა კიდე ბიჭო ამ ნენისთან, ჰა? ძალიან კარგი ადგილდა მოხვედრა საქ ფოტოები, ის მოჭრილი ხეები, ჰა? ან ზოგადად კი ცუდია ხეებს როჭრიან, მაგრამ ახან მოჭრილიან ფოტოებს. Камора карги. Моклад арнайе дарис унстани. Ас фотоების გადაღებას მაცდის. ვიდეოში кай айყო ხოს, მაგრამ სტუდიის უნდაჯდო მაი ხა ჩიხდებს. ეხლა გადავწყვეტთ რომ მოსულიყავით ჩვენი ბინები სანახავად, ვინც არიცით, ამიკოსულები მაიც გეცოდნებოდათ, რომ ბაკუნი შევიძინეთ ბინები და ეხლა არის მათი დემონტი, ასე რომ ბარ. ხოდა ერთის წყვით თქვენს დაგათვალიერებინებს ჩვენ დაიწყეთ. ნანა ვინ არის ბიჭო? ნანა ნინი. ნინიო. აა ეს არის სტუდიოს ტიპის მისაღები და აქეთ მოსამზარეული იქნება. ეს არის აბანო, ტუალეტი ერთად. აქ არის აბანო და ტუალეტი. აქ არის 8 სანტიმეტრი. რომელიც არის ძალიან ყუდორო. ან ძალიან მომზენტო. ტაფიეს ნემპერი, ჭერი, სამფის არის და ან თეთრი ფეის, ან კრემის ჩემი. აი ძალიან მომზენტო, სიამინეს, იმიტომ ანუ მოხდა კარამისკი, ჯიოფერის არის. კი. და ეს აიონი კონკრეტულად ამ ხედით სეზონზე და ნუ ნაწილურად ყეზეც. და როგორც თქვენს და ჩვენს გავიგეთ ბინებში დარჩა უკვე მხოლოდ ავეჯი შემოსატანი და უკვე ყველაფერი დასრულდა. ნუ ერთხელ ახალ წელს ამ ბინიდან შემოგთავაზებთ ვლოგს. ესე იგი წერმან წერდი გამოცდას და დანი ყავდა ამიკოს გაყვანილი წინ სულს ტყეში და აღმოჩინეს კარგი გარემო და სიტუაცია. ხოთა გადავწყვიტეთ რომ ახლა რაღაც პიკნიკივით მოგვეწყო და მაღაზიაში ჩავდივართ რომ რაღაცები ვიყიდოთ და მერე წავალთ იმ ადგილას, ხო დანი? აგერ ამოვედით და ესეც ძალიან ყუდრო და ლამაზი გარემო. და ჩვენ სად გავშალოთ ჩვენი საპიკნიკე ისა? აა ცოტა შიგთუშერით. მოვედით. არ გადმოხვალთ? დანი. მას და ლამაზ ადგილას ამოვედით. აგერ ეკლესია და რაღაცეები. დანი, რატომ მithვრი მანქანა შენი პეჩენიებით? რატომ მანქანა? სვათა შორის წაღან მე და დანი რო ვიყავით მარტო ფეხით ამოსულები, ნიავი იყო ძალიან ეს და ახლა არ არის ხომ აი სამა ეს საული განსაკუთრებული ნიავი. ჩემი кай და არ გამიფრინდეს. გათვლილი არ გქონდა რომ ახლა წამგო სპეციალურად საპიკნიკე პლანი. მე რა გავხდი? ხო, ასე რომ რაც მოგვეპოვებოდა. ის პლანი გამოვა. ანუ სპონტანურად გადავა. და ჯიქი მიდი. ჰა. გილე იჯდე მან, წაღარდი. არაფერს არ გვაძლევს. უკვე გავშალეთ, მაგრამ აი ეს ძინაგავი დამიყარა იმაზე პლეძზე. ეხა ავალაგე და ბიჭორე. რაღაცა იბჭავს. მოკლედ აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ამდენჯერც გავშალეთ, იმდენჯერ სულ არის ხედერას გავსაკავრობა. არ ფერი არ უნდა, მარტო
აი ესენი დრო ჭამოს. წავედით ხა მაგიდები სადაც არის მან ვეჩიტებით რომ საჭმელი მაინც დავაგოთ. აი ეს არის მაგიდები და საჭმელი მაინც დავაგოთ ქშია. არა და გეგმაში ქონდა რაღაც კაი პიკნიკი საოჯახო. აი ძინებს მივაწვენთ ხო მაგრამ ეს დანია. მოკლედ აქ ვაპირებ დაჯდომას და იმედი აქ მაინც დავაგოთის ჭამას მაინც. ლედზე პიკნიკი არ გვაცადა. მაგიდაზე დავისყეს და არც მან არ გვაცადა, მერე მეთქი დავაძინებს ხო, მაგრამ არც დაიძინა და აი ხო რაღაც მოგკრათი და ქშიაცა. რაღაც აქთან რაღაცები დადიოდა, მე და ერთებზე განმოვალა. ეხა შევჭამთ და მერე იქნებ დავაძინო. იმიტომ მიდა თან ეძინო ისეთი ხარია. არა და რა სენდუიჩები გააკეთათ იკო? ჭამას არ მომ. ჭამასაც რო არ გაცდის. მოკლედ გვაცადა ძლივს ჭამა. დავნაყერდით და ეხლა ნავა როგორც არის აქ და რაც დაგჭა, მაგას დაღლებს ვაჭმევთ და აპკა. ეს მაინც არ იძინებს ცოცხალი თავით, მაგრამ გათიშულია. ნგე. თქვენ ახლა ამ ბლოგს უყურებთ, აი სახლში ზიხართ 38 გრადუსში. ცხელად გაიგემრიელა და ხა ჩვენ აქ ვიხინდები. ჩვენ დღეს დედა ჩება დამერეკა და მესენჯერში რა კამერა რო ჩავერთა რო დაინახა რო უდიმესოდა ზევიდან კიდე პლედი ქონდა შემოხვეული. რაო და კი აი გეთი აბავია, რა მაგრამ სოთაშორის კაია, რანუ ზუსტად მამის გამო წამოვედი თბილისიდან აქ რო დანი, რა ეს აკეთებს შულო. ანუ მაგის გამო წამოვედით რო აქ გრილად ვიქნებოდით და ცოტა ხნით ამ თბილისის ჩახუთულ ჰაერს მოვშორებოდით. დანი ჩემს მომზე გადაკიდებული. მოკლედ წავედით. მოკლედ დადგა ჩვენ თბილისის წასვლის დროც, მგონი ლამაზი ვიდეო გამოვიდა. იმის მიუხედავად რომ გვინდა და მეორე ბლოგის გადაღებაც კონკრეტულად ტაბაწყურზე როგორ მივდივარ და ასე შემდეგ, ამინდმა არ შეგვიწყო ხელი ასე რომ ეგ ვიდეო არ გამოგვივიდა. ასევე არ გამოგვივიდა დიდველზე ასვლაც ისევ ამინდის გამო და მგონი მაინც ლამაზი ვიდეო გამოგვივიდა ამ კადრებით რაც გადავიღეთ. მოკლედ თუ მოგეწონათ ვიდეო არ დაგავიწყეთ და ლაიქება, არქის გამოწერა, ჩვენს ლინკებს, ინსტაგრამ ლინკებს აღწერეთ და ავტოებს და იმ ნომრის Facebook ლინკსაც აღწერეთ და ავტოებს, სადაც კონკრეტულად ეს წრები ჩვენ უსვენებით. მოკლედ ნახვამდის და დაელოდოთ შემდეგ ვიდეოს რომელიც ალბათ კომალ დაიდება.